გასული წლის თებერვალში შემოვიდა ეს აგზალვა, რომ აიგზალა სპექტაკლები საერთოდ. Да, ამ ერთი წლის განმავლობაში სახელმწიფო ეხმარებოდა, ახლა სახელმწიფო თეატრებს, კერძო თეატრებთან საერთოდ შეხება არ ქონიათ. ბიუჯეტს ისე აძლევენ სახელმწიფო თეატრებს, რომელსაც ითვისებენ, მაგრამ ეს არის, ну, თქვა, ну, დიდი თავის მოტყუება ეხა, იმიტომ რომ ფაქტობრივად თეატრები, რომლებიც ამ პანდემიის დროს მუშაობდნენ და სპექტაკლებს დგავდნენ, ეს სპექტაკლები არავის არ უნახავს. როდის ნახავს, მაგასაც არ იძახიან, რომ თქვა თეატრებმა იცოდნენ, რომ აი ამ და ამ თარიღში გაიხსნებიან. თეატრის გახსნა შეიძლებოდა ნებისმიერ დროს, მთელი პანდემიის დროს და დღესაც, აი დღევანდელ თარიღში დღესაც შეიძლება რომ თეატრი გახსნან და რეგულაციები დაიცვან. უკვე მაგალითები არსებობს სხვადასხვა ქვეყანაში, სადაც თეატრები მუშაობს და რეგულაციით მუშაობს და ჩვენთან უბრალოდ ამისთვის ვერ მოიცალეს თუ არ მოიცალეს, ну ეს არის, ამაზე არ მოხს პასუხი. ის კი არ ვთქვა დაგვეხმარონ ან რამის ვითხოვთ ისე ფინანსურ დახმარებას ან ამის. უბრალოდ ხელი არ შეგუშალონ ჩვენი საქმის კეთებაში და დანარჩენს უკვე ჩვენ დაგავუმკლავდებით. რადგანაც შეზღუდვები ნელ-ნელა იხსნება, გარე სივრცეებში არის რესტორნები, უკვე ბაზრობები და ასე შემდეგ. აი ჩვენ შეგვიძლია თუ კი დახურულ სივრცეში შეიძლება მუშაობა. აი იმ რეგულაციების გათვალისწინებით, რომ ორი სკამის გამოტოვებით, ერთი რიგის გამოტოვებით მაყურებელი შემოვიყვანოთ. შემოვიყვანოთ ის დეზობარიერებით, ხელის ათას საშუალებებით, პირბადეებით და ასე შემდეგ. შესაძლებელია ოღონდ არა ცირე მონაკვეთზე, არამედ დიდ სივრცეში და დიდი სივრცე ჩვენ გვაქვს 500 კაცია დარბაში, 150 კაცი რო შემოვიდეს და დაჯდეს დაუშვათ პრემიერაზე და სხვა სპექტაკლებზე 100 კაციც რო დაჯდეს შემობრძანდეს, ეს ჩვენთვის მუშაობის საშუალებას მოგცემს.